BMG. Սեպտեմբրის მიწურული ოქტომბრის თვე კახეთში მხოლოდ ყურძნის რთფელის დრო რამდენიმე წელია აღარ არის. მას შემდეგ რაც ჯეოლაივის პროდუქცია ქართულ ბაზარზე გამოჩნდა და შესაბამისად ბაღები გაშენდა, ჩვენი ქვეყნის აღმოსავლეთ მხარე რუკაზე ამ მიმართულებითაც აქტიურად მოენიშნა. როგორია ჯეოლაივის ზეთისხილის 2018-ის მოსავალი და რა გეგმები აქვს კომპანიას? სიახლეებს ახლა გიორგი სვანიძე თავად მოგყვება, რომელიც სტუდიაში შემოგვერთდა. მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა სტუმრობისათვის. როგორი განწყობა გვაქვს? მადლობა მოპატიჟებისთვის. როგორ მიდის ბიზნესი? ფანტასტიკურად, განწყობა კარგი, როგორც ყოველთვის, ბიზნესი მიდის წინ და ვემზადებით თვლისთვის. და რა თქმა უნდა, რთველი, როგორც ყურძნის რთველი, ყოველთვის ასე ამავნოაჟრი ამული მოყვება ამას და ღვინის დაყენებასთან ერთად კახური მწვადიც, ზეთისხილის რთველიც რაღაც აი ამ ეტაპით, ამ ფონის ქვემოთ მიმდინარეობს, რომ მოთავდება ყურძენი და რომ დააბინავებს კახელი კაცი ამ ყურძენს, შემდგომ იწყება უკვე ზეთისხილის რთველი და ღვინოთიც და გამზადებულათაც უფრო ხალისიანად ხდებით ზეთისხილის რთველს ხოლმე. ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესის განწყობა, თქვენი განწყობა, იმიტომ რომ ეს ზოგადად აფორმირებს მთლიანად უკვე მოლოდინებს ქვეყანაში და მე მიხარია რომ ესეთი განწყობა გაქვთ, იმიტომ რომ ეს ცალსახად ქვეყნის ეკონომიკისთვის მნიშვნელოვანია. მოსავალი როგორია წინასწარ, რა ჩანს? წარმოიდგინეთ, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ახლა ეს ბიზნესმენი იქნება თუ კახელი ფერმერი თუ გლეხი, ყოველთვის კაი მოსავალი, აი ბეღელში რო ბარაკა არის, ეს სასიამოვნო განწყობას უქმნის ნებისმიერ ადამიანს და მომავალი ყოველთვის მომავალი სეზონი თუ ის სეზონი ყოველთვის უფრო იმედიანად ხართ რა. ჩვენ თითქმის 100%-იანის დაგვაქვს რა, აი ესეთი რამე ბიზნესში ნებისმიერ ბიზნესმენისთვის რა თქმა უნდა სახალისო იქნება. შარშანდელ მოსავალთან წელიური მოსავალი 100%-ით არის გაზრდილი, ესე იგი ორჯერ მეტი მოსავალი გვაქვს ვიდრე შარშა. ანუ ძალიან კარგი მოსავლიანობა. ძალიან კარგი. თვითონ ზეთისხილები, პატარა ქლიავები ვით გახდა რა, ისე აი ამინდმა მზემ, წვიმამ ისე შეუწყო ხელი, რომ ძალიან კარგად გაიზარდა, ამიტომ მოსავალს ნამდვილად. 12 ოქტომბერს ჩვენ გვექნება საშუალება რომ ნახოთ ეს ამბავი. ჩვენ ახლა ზეთისხილის თვლი დაიწყება 12 ოქტომბერს, რა თქმა უნდა შემდგომ თვის ბოლოსაც ალბათ 23-შიც ნოემბერშიც გვექნება რთველი. ეს გამომდინარე ალბათ თქვენ იცით რომ ზოგი ზეთისხილი მწვანე, როცა სეზონურად, ხო, სეზონურად მწვანე, მერე ბადრიჯისფერი, მერე შავდება. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ რომ ყველანაირი პროდუქცია მივაწოდოთ ჩვენ მომხმარებლებს და დავიწყებთ 12-დან, დავკრიფავთ ცოტა მწვანე ზეთისხილს, შემდგომ ბადრიჯისფერს და ბოლოს უკვე შავ ზეთისხილს. მაყურებელს მინდა უთხრა, საჩევთი ბოლოს გიორგი ისვანიძეს, ეს იყო 26 მაის დამოუკიდებლობის დღეს, როცა ჩვენ ყველანი ვახერხებთ რომ შვილები გავიყვანოთ და ვისეინოთ რუსთაველის გამზირზე. მოკლედ სპეციალურ ადგილას, სადაც ხო თან იყო ჯეოლაივის სტენდი არ იყო ახლა, ეს ფლატ ლოკაცია იყო მთლიანად მოწყობილი. პირადად, ესე იგი, დარბოდა აქეთიქით და ლამის ნაცნობსაც და უცნობსაც ყველას უზიარებდა ამ არაჩვეულებრივ ამბავს, რაც ქართული ზეთისხილის ზეთს უკავშირდებოდა. მე ვიცი რომ ამ კომპანიასთან დაკავშირებით, რომელსაც ახლა ოპერატორი უფრო ახლოს აჩვენებს ჩვენს მაყურებელს, ძალიან ბევრი სიახლეა. გიორგიც უსვენარი და დაურდგომელი სულის ადამიანია, რაც მე ძალიან მახარებს და ეს არ არის ერთადერთი პროდუქცია, რომელთაც შეუძლია კომპანიამ. შენ კი ერთ მომენტში ხო დამასმევინე. ამ უხვი მოსავლიანობის გათვალისწინებით წელს დაახლოებით რა მოცულობის პროდუქტის დამზადებას გეგმოთ ზეთის ფორმით, რომელიც ხო, ანუ რა იქნება წარმატება? ესე იგი, ჩვენ ფიქრობთ სადღაც 100 ტონა გადავამუშავოთ. აქედან ნაწილი იქნება ზეითუნის ზეთი და ამიტომ შარშანდელ ბაზართან შედარებით თითქმის ორჯერ მეტი პროდუქცია გვაქვს წელს ზეითუნის ზეთი და მომხმარებლისთვის ჩვენ შარშან არ ქონია ზეთისხილი, მწვანე ზეთისხილს გამოუშვებთ. ანუ სიახლეები იგეგმება, ახლა გამოუშვებთ საჭმელ ზეთისხილს როგორც მწვანეს, ასე შავს და ალბათ თქვენის ნებართვით აღნიშნავ წელს მომხმარებელს რა ექნება პირველად ქართული ზეითუნის ზეთის ხილის საპონიც. ბიოლოგიურად სუფთა, აბსოლუტურად ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტი. ზევი გო. ესე იგი, აი, თუ არა
ეს პროდუქტი ამ პროდუქტი შეგიძლიათ როგორც კანი ამ პროდუქტის დაბანვის გამოყენების შემდეგ კანი ხდება როგორც ბავშვის კანი ძალიან რბილი და თმაც რაღაც აბრეშუმის სახე ეცემ აი ჩემთვის ნამდვილად ჩვენთვის პირადად გავაცებული ვიყავით აი ამ საფნის ორკვირიანი გამოყენების შედეგით ეფექტი არის ფანტასტიკური უკვე გაყიდვაში თუ ჩაეშვება მაგრამ იქ გაყიდვაში იქნება ფიქრობთ ოქტომბრის ბოლოს უკვე ყველა ქსელში და ან ჩვენ დავასწარეთ თქვენ ყოველს დავასწარეთ ხო დანარჩენი უკვე ჩვენზეა რომ 12 ოქტომბერს დავეწიოთ მათ ვინც უკვე ყველაფერი მოინახულა გიორგის მიდამოებში და კარმიდამოში კიდე სიახლეები კომპანიასთან მიმართებაში გიორგი რა არის გარდა იმისა რომ პირველი ქართული საპონი გვაქვს ზეითუნის ზეთზე ესე იგი ჩვენ უკვე ამზადებთ შემდგომ ალბათ გაისათ უკვე ყველანაირი ბიუჯეტი მოთხოვები ესე რომ ვთქვათ ყველაფერი გავიარეთ საფნის მერე ჩვენ გვინდა მივაწოდოთ ჩვენ მომხმარებელს ზეითუნის ზეთის კრემი ხელზე წასასმელი და სახეზე წასასმელი ხო და ხას უსმენ ყველა ჩვენი პროდუქტი ქართული ზეითუნის ზეთი არის ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტი და გაისათ ეს იქნება ორგანიკ სერტიფიკეით გერმან ან გეგმოთ რა ეს სერტიფიკატიც რა თქმა უნდა ამ სერტიფიკატზე უკვე მუშაობთ თქვენ შეგიძლიათ რომ საიძე შეხვიდეთ და ნახოთ შატოსვანიძეს აქვს ეს სერტიფიკატი მინიჭებული და მე-3 წელს ველოდებით იმიტომ რომ 3 წელი მიმდინარეობს დაკვირვება და 2 წელი წადი გაიარა და კომპანია დემეტრას ზეთისხილების მანდატს ხო 2 წელი მიმდინარეობს დაკვირვება 2 წელი წადი ნახევარი და ალბათ გაიცეთ მანდატს ავიღებთ ამ სერტიფიკატს და რაც მეღვინეობას უჩივით. არა, ნამდვილად არა. და მანდატს საკმაოდ წარმატებული მოცულობებია. დიახ, 4 ჯერ ვზრდით მეღვინეობაში ჩვენ პროდუქციას. ანუ 2018 წელს ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 4 ჯერ არის გაზრდილი. 4 ჯერ გაიზრდება შატოსვანიძის ღვინის წარმოება. გარდა ამისა ჩვენ წინა კვირას ბატონ დათო საგანელიძესთან საპარტნიორო ფონდში ჰქონდა შეხვედრა ერთ-ერთ ჩემთვისაც ნამდვილად გასაკვირ საკმაოდ სერიოზულ ჩინელ ახალ ჩვენთვის პირველ ჩინელ პარტნიორთან რომელიც რომელმაც 20000 კვადრატული მხოლოდ ქართული ღვინის მაღაზია და შოპი აშენა ჩინეთში და რომელიც მუშაობს მხოლოდ პრემიუმ კლას ღვინოებზე ეხლა ჩვენი ღვინო გადის ხო პრემიუმ კლასში და აქედან გამომდინარე ძალიან კარგი ხელშეკრულება გავაფორმეთ პირველ კონტრაქტზე მოვაწერეთ კონტრაქტს გადაგზავნილია და ეწერება ხელი პარალელურ რეჟიმში ბელორუსიაში მიდის გაისათ ჩვენი გაისათ კი არა უბრალოდ ამ თვის 5 ოქტომბრის 15-ში მიდის პირველი კონტეინერი პარტია პარალელურ რეჟიმში ხო აი ძირითადად ეს ორი გამოკვეთილი გვაქვს კონტრაქტამდე რაც არის მისული რუსეთთან არის დიდი ქსელი თქვენი ცით რესტორნების ქსელი მარანი და ფაქტიურად მოლაპარაკება შემდგარია და ორი კონტეინერი როგორც პრემიუმ კლასის ღვინო გავა რუსეთში და აი რაღაც ამ წელს ყველაფერში ხო წარმატება გვაქვს ამიტომ განწყობა გვაქვს როგორც აღნიშნეთ თავიდან თქვა არ თქვი ფანტასტიკურია ეს ძალიან კარგი მითხეთ ეს ამართლა არ ველოდრო ამდენი სიახლე ექნებოდა მიუხედავად იმისა რომ რიგ თემებთან დაკავშირებით ინფორმირებული ვიყავი მათ შორის შატოზე იგივე ზეთის ხელზე და ასე შემდეგ მაგრამ საპოს ნამდვილად არ ველოდი თქვენ რამდენიმე სხვა პროექტში ხართ ეს არის მირზა შაფის პროექტი ამ მიმართულებაში და ამ ნაწილში რა აქტივობაა და წელს აქ როგორი განწყობებია არ დაგიმალავთ და გეტყვით მანდატს რომ 2-დან 4 ოქტომბერს მიფრინავთ დუბაიში. დუბაიში არის ერთ-ერთი მსურველი ბიზნესაც უნდა ამ პროექტში ჩვენთან პარტნიორობა, თანამონაწილეობა. ამიტომ დაველოდოთ ამ მოვლენებს და ნახოთ რაღაც საინტერესო. დღეს დილიდან პრინციპში საკმაოდ მსხვილ ინვესტიციებზე და მსხვილ პროექტებზე საუბრობთ საქმეენდლის ეთერში. მოუსმენთ ბევრი უცხოელი ინვესტორის კომენტარი და შეფასება. თქვენ ახლა დავით საგანელიძე ახსენეთ. სხვა მხრივ რა ურთიერთობა გაქვთ თავრობასთან? როგორ მიდის ბიზნესების განვითარება? მითხოთ ეს ბევრ სფეროში, კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, ბევრ სფეროში ხართ თქვენ ძალიან წარმოდგენილები. აი გასული კვირის მიწურულს მოუსმენთ კიდევ ერთი ბიზნესმენის გოლფის მოდელი
გამოდნის აშენებასთან დაკავშირებით პრეზენტაციაზე ოსნევსკი ამბობს, რომ არსებობს პრობლემები. თქვენ ნაწილში თუ არის რაიმე მიმართულებით მთავრობასთან კომუნიკაციისას პრობლემები, ან პირიქით შეგიძლიათ თუ რა თქმა განსხვავებულ რეალობაზე გვესაუბროთ? მე ხარ ვიცი, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ბიზნესმენს აქვს თავისი პრობლემები, თავისი შეხედულებებიც, მაგრამ მე არ შემიძლია არ აღვნიშნო აი ბოლო რამოდენიმე წელს განმავლობაში პირველად ხა ჩვენი მაინც ძირითადი სფერო აგროსექტორია, ღვინო, ზეთისხილი, ზეთი და ასე შემდეგ. აგროსექტორში რასაც აი არც ერთ ქვეყანაში ნამდვილად ხმთელი მსოფლიო მაქვს შემოვლილი, თქვენი 17 წელიწადი ჰოლანდიაში, ევროპაში ცხოვრობდით, მაგრამ ბოლო ხელშეწყობა მთავრობის ბიზნესისადმი გავამახვილებს აგროსექტორში დანერგე მომავალი აწარმოეს საქართველო. ყველა პროექტი გამოყენებული გვაქვს და წარმოიდგინეთ, როდესაც ნებისმიერი გლეხი, ნებისმიერი ფერმერი, როდესაც აშენებს პლანტაციებს და ძირითადი მან პლანტაციის გაშენებაში ძირითადი თანხა და ფინანსები არის ნერგებში და წვეთონებში. ნერგის 70% სახელმწიფო გიფინანსებს და გადმოგცემს ჩუქნის გრანტად. ოღონჩენ დარგე შენი მომავალი, შენ და გააშენე შენი ბაღები. წვეთონის 50% სახელმწიფო გიფინანსებს და გადმოგცემს გრანტად. ეს დაფინანსება არის საჩუქარი სახელმწიფოსგან რა და 5000 ჰექტარზე მეტი ბაღი გაჩენდა ბოლო წლების პერიოდში. ხახნო აი 4-5 წელიწადში და უფრო ადრე 60 წელიწადში ჩვენ ამას ყველა მოვიმკიდე. ეს გაშენებული ბაღები რომ მოიტანს მოსავალს და რომ შემოვა მანდარი, როგორც ზეთისხილი, ასე ვაშლი, მსხალი, მალინა, შავი მოცვი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი პლანტაციები გაშენდა, რაც რეალურად ძალიან ბევრი ადამიანი დასაქმდა და რეალურად სერიოზულ ამ პროექტების მიღმა და ერთჯერადი თქვათ კომუნიკაციის მიმართ, რომელიც თავად არ არის ერთჯერად და ერთი გასაუბრებით არ ხდება, ან ერთი თქვათ შეხვედრით რა ხდება, მოგვარება. სხვა მხრივ, არსებობს თუ არა ბიზნესმენისათვის მთავრობასთან კომუნიკაციის პრობლემები დღეს? აი მე ხო გეუბნები ჩვენი სიტუაციიდან გამომდინარე, ეს ყველაფერი რაც ჩამოგითვალეთ თვითონ ქარხნის შენებლობაზე დაფინანსება გრანტი იქაც 40%-იანი და იაფიანი კრედიტი, აი ყველაფერი აქედან გამომდინარე ჩემთვის ხო ძალიან რა ვიცი ძალიან კომფორტულად გრძნობ. მადლობა გულშველი პასუხებისთვის. როგორც ყოველთვის 12 ოქტომბერს ბევრ თემას მიმოვიხილავთ უკვე გიორგისთან ერთად ადგილზე რთველზე, როცა ჩავაკითხავთ უკვე დუბაიდან დაწუნებული ვარ გეპატიჟებით და ამბავშიც გავიგეთ როგორი სიახლეები იქნება. ძალიან ბევრი სიახლეა. გიორგი სვანიძეს დიდი მადლობა. წარმატებები ქართულ ზეთისხილს და ყველა იმ ბიზნეს მიმართულებას, რაშიც გიორგი არის ჩართული.